დროით ხორციელდება ამქალაქის მშენებლობა. ეს არის დასაქმებული ადამიანები, ეს არის ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით მე მომწონება მათი ხმებისა. მე აკმოსულის მიზეზი არის ერთადერთი. ბატონი ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება, რომ შეცვალოს საქართველოში არსებული რეჟიმი. და ჩაერთოს ამ ბრძოლაში, რომელშიც თავისი განცხადებით უკვე ჩართულია. ანუ თქვენ გააქვთ ამ გადაწყვეტილების პატივსაცემად მოვიდეთ. აქვს იმედი ქართველი ხალხი, საქართველოს მოსახლეობის, მათი განწყობის, მათი ბრძოლის თავისუფლებისათვის, რომელიც ამდენი წლის მანძილზე არ შეწყდა, ეს საპროტესტო ბრძოლა და ჩემთვის ეს ბრძოლა გრძელდება.